გამარჯობა. მე ვარ მერაბ ამზოევი, 27 წლის, თბილისიდან, პროფესიით მომღერალი. გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა. ჩემი აზრით, საქართველოს ვარსკვლავი არის ერთადერთი შანსი, რომ წავიდე ევროვიზიაზე. მე ვფიქრობ, რომ მაქვს ყველაფერი იმისთვის, რომ მივიღო ოქროს ბილეთი. ნერვიულობა დამეწყება მაშინ, როცა შევავ იმ ოთახში და დავინახავ ჟურის წევრებს. რაფიცო, გამარჯობათ. გამარჯობა. ძალიან მიხარია თქვენ ახლა. მადლობა ჩვენც. მე ვარ მერაბი, ამზოევი, 27 წლის თბილისიდან. 27 წლის. დიახ. ტატუები ორივეს გიყვარს მგონი, ხო? ტატუები ძალიან მიყვარს. რა შეგვისრულებ? Dragon Bone Man's skin. ფოტოშორის მერაბ ამზოევი კარგად მღერის. ჩემი თვალ გჯერათ, ახლა ნახავთ. ტემბრი ხმის უკვე სასიამოვნო. მადლობა. ძალიან სიმპათიური ბიჭია. გისმენ. აბა მერაბ გლიჯე სოლო. When I heard that sound. When the walls came down. გოგოებო. Be thinking about. დაიცი ხო? Uf. Number in the chair. When my skin grows old, when my breath runs cold, I'll be thinking about you, about you. When I heard that sound, when the walls came down, I'll be thinking about you, thinking about you. When my skin reach out for your head when the walls are caving in when I see you on the other side we can try all over again when I heard that sound when the walls came thinking about you, about you. When my skin grows old, when my heart grows cold, I'll be thinking about you, about you. Let's see, I'm going to concert. I'm going to have a concert. When I'm back to breathe, it's your house I see, I'll be thinking about you. ემოციურია. He was almost love. Ву, мера! Мадлоба. Ай, ეხლა ცუდი რამე რო თქვა მართლა მეცხრა. ძალიან მიყვარს ისადავე. მუსიკოსებში, თუმცა ცოტა მეტის ისადავე იყო. დიახ. და მგონია, რომ უფრო დიდი პოტენციალი გაქვს და უფრო მეტად შეგიძლია თავის წარმოჩენა. მე კი მგონია, რომ მერაბი აირტყავს ოქროს ბილეთს. ასე რომ, მადლობა, რომ მოხვედი და დაველოდოთ შეფასებას. მადლობა, გაიხარდა. და მე ახალ ტატუს გაიკეთებს ოქროს ბილეთი. თიკა, ღვთოვანებული ხარ. ნამდვილად არ მალა, ძალიან მომეწონა. ჩემთვის იყო ძალიან გრძნობიარე. შენი ესეთი შესრულება და ამას არ ქონდა ეხა ჩემთვის კონკურსის ფორმატი. ვაუ. მიხარია რომ ესეთი კარგი შესაძლებლობები გაქვს. დაიწყე შეფასება. მე ვთვლი რომ გვაქვს დიდი პოტენციალი, ვამბობ კი ის დღეს. მადლობა. გასულამდე. მე ვამბობ კი ის და ძალიან მოგეწონა ჩემს მეორე ტურში ნახვას. რა თქმა უნდა კი. მე მინდოდა რომ მომეცა ეს ბილეთი. ძალიან ყარიკითან არივესალმები, ესე იგი არც ერთი უარყოფა, მაგრამ მით უფრო ყველანაირი
ხელშეწყობა, გარეგნობა, ვოკალი, მუსიკალურობა, დიდი მადლობა და გელოდებით შემდეგ ფილმში. წარმატებებს. ძალიან სიმპატიური ბიჭია, სხვათა შორის. ძალიან კარგი ბიჭია. მერაბა ამზოევი გადასულია შემდეგ ტურში. ძალიან მეუღლებელი ერთის უნდა მქონდა რომ დამეგობრეს ბილეთი და ძალიან სწორი შეგიშნები იყო და შემდეგში ვეცდები მაქსიმალურად გამოვასწორო და მეტი ბაჭი შემიძლია. ძალიან ხარ, ძალიან.